დედაჩემი ყოველთვის ამბობდა, რომ ცხოვრება ჰგავს ფორესტ გამპს. ძალიან, ძალიან სწრაფად გარბის. ეს ზაზაა, მამა ზაზუნა. ზაზას უყვარს ახალი ამბების კითხვა და კროსვორდების ჭამა. ზაზას უზომოდ უყვარს ჭამა და არასდროს არაფერზე ამბობს უარს, გარდა იმისა, რომ ზოგჯერ მაინც უთქვას უარი ჭამაზე. როდესაც ზაზა დანაყრებულია, ის სიამოვნებით უყურებს მადის აღმოწვრილ კლიპებს და მის ნაცვლად უკვე თვალი ჭამს და თვალი სვამს. აღარ მევარხე. ეს კი დედა ზაზუნაა, ნაზი. ნაზის უყვარს ისეთი ინდური სერიალები, სადაც ორ პატარა ფრაზას შორის დავშორდეთ. 8458 მსუნაკ სახეს აჩვენებენ. ნაზი კარგი კულინარია, ამიტომ ოჯახში ყველას მოხარშულს იცნობს. ნაზის საყვარელი ფრაზებია: წადი ოღონდ იცოდი 10 საათამდე სახლში იყავი. წვნიანი აუცილებელია კუჭისათვის. გეყოლება შენს შვილები და გაიგებ. ნაზი ეწინააღმდეგება იმ აზრს, რომ ქალი უნდა იყოს კუხნაში, ამიტომ საჭმელს ყოველთვის საძინებელში ამზადებს. ეს ზუკაა. ზუკას უძილობა და შესაბამისად ნევროზი აწუხებს. ამის გამო ზუკას ნერვები ეშლება ყველაფერზე. როცა სველი ფარდა ტანზე ეგრობა, როცა სუფში დიდ ხახვს აღმოაჩენს, ან როცა სიბნელეში კოღოს წუილი ესმის, მაგრამ ვერ ხვდება საიდან. ზუკა ყველა უსამართლობაზე თვალს ყუჭავს იმის იმედად, რომ ოდესმე ჩაეძინება და სიზმარში წიწიბურას სანაპიროსა და ბრინჯის ზღვას ნახავს. და ბოლოს თქვენ წინაშეა ზიზი. ზიზი მუდმივ დიეტაზეა და არაფერს ჭამს მიწის თხილის, ტკბილი სიმინდის, ტომატ-პასტის, ზეთის ხილის, ქამასოკოს, ბრინჯის, სპაგეტის, ლობიოს ჭვრიის, მაკარონის, წიწიბურას და ბარდას გარდა. ფორმაში ჩასადგომად ზიზი დარბის ყოველ დღე, მაგრამ მძიმე რეალობისგან გაქცევას მაინც ვერ ახერხებს. ეს ზაზუნა ბაბუაა, ზეზვა. ასე ზის და ხმას არ იღებს მას შემდეგ, რაც უფროს შვილიშვილს მისი სახელი არ დაარქვეს. ზაზუნების ოჯახს სამი რამ უყვარს ცხოვრებაში: ჭამა, ჭამა და ჭამა. ამიტომაც ისინი ჭამენ ყოველთვის, ყველგან და ყველაფერს. და რასაც ვერ ჭამენ, საკუთარ საოჯახო მაღაზიაში ყიდიან. საოჯახო მაღაზია კი მდებარეობს სუნაგეთში, პატარა ქალაქში, საიდანაც ჩვენი ისტორია იწყება.